3 საათში ახდა გუშინდელი ჩემი წინასწარმეტყველება. 12 საათზე დავასრულე ლაივი და 3 საათზე მოგეხსენებათ დაარტყა ისრაელმა ირანს ზუსტად ისე როგორც ავღწერე. ზუსტად გეგონება შეთანხმებულები იყვნენო ჩემთანო წინასწარ. ზუსტად ისეთი სურათი მივიღეთ, რაც ესეთი სწრაფი წინასწარმეტყველება სხვათა შორის პირველად მოხდა, რომ 3 საათში ამხდარიყო და მე ვფიქრობ, რომ საჰაერო სივრცეების ჩაკეტვაც ყველაზე დიდი განგაში ავტეხე თუ გახსოვთ ისრაელზე გუშინ, ყველაზე საგანგაშო ქვეყნად ვთვლი ისრაელს გუშინ გამოვაცხადე და ჩაიკეტება საჰაერო სივრცეები. ეხლა რომ მირეკავთ ვერ გიპასუხებთ მეგობრებო, იმიტომ რომ ალბათ ერთი რა ვიცი 200-300 ზარი შემოდის დილიდან, ფიზიკურად შეუძლებელია ვინმეს უპასუხო დღეს, ვერავის ვერ უპასუხებ. მე ერთადერთი შემიძლია რომ დაგლოცოთ ემიგრანტები, ეს შემიძლია. დალოცვილები იყავით, გადარჩენილები იყავით და სრულიად სამყაროს ვუსურვებ მე მშვიდობას, რა თქმა უნდა. და პირველ რიგში ჩვილებთ, იმიტომ რომ მე მინდა და რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა, თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ, რაღაცა შეფერხებები აქვს ტელეფონს. არ ვიცი, ყველაფერი შემოტევა ერთად არის რა, მაგრამ არა უშავს. გუშინ რაღაცა ბანკის სისტემაში შემოტევები მქონდა, ტელეფონზეც რაღაცა შემოტევები მაქვს, მაგრამ შეიძლება ჩემი მხურვალებისგან ხდება ეს, იმიტომ რომ მაგ დროს ყველაფერი ტექნიკა ჩემ გარშემო ხან იწვება, ხან რაღაცა ემართება, ხან ტექნიკას ვწვავ მე ხშირ შემთხვევაში, ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა პატარა შეფერხებები იყოს. ისმისო. ისე რომ მეგობრებო, გუშინდელი ჩემი წინასწარმეტყველება, ასე დავიწყე ლაივი. განგაშ ვტეხავ ისრაელში, ისრაელიდან წამოდით, სასტრაფოდ, ვინც მოასწრებთ, გამოიქეცით. ჩაიკეტება საჰაერო სივრცეები, ისრაელი დაარტყავს ირანს. ასეც მოხდა. ეხლა ვიღაცა მე მშვიდობას უსურვებ ისრაელსაც, მშვიდობას უსურვებ სრულიად სამყაროს, მეგობრებო, სრულიად სამყაროს, ყველა ბავშვს დედამიწაზე და ყველა ადამიანს. იყავით გონიერები, ყაველაშვილმა დადო ამ დილით პოსტი, რომ კატარის ხელმძღვანელთან მოლაპარაკებები ჰქონდა და რაღაცა მოკეთ მოილაპარაკეს რაღაც შეთანხმებებზე, მათი საუბარი შედგა და რაღაცები მოილაპარაკეს რა, პოლიტიკური საკითხები, ასე ვთქვათ, ორ ქვეყანას შორის და ძალიან დიდი ბულინგი წამოვიდა, წავიკითხე კომენტარები, რამოდენიმეს მოვკარი თვალი. ეხლა ერთ რაღაცას გეტყვით და გაგაფრთხილებთ კიდევ ერთხელ. მე ყველაფრის უფლება გაქვთ, რაც გინდა წერეთ და იკითხეთ, მაგრამ ქვეყანაში, სადაც მეც არ მომწონს, არც კატარი მომწონს, არც ირანი მომწონს და არც ერთი ტერორისტი მე არ მომწონს, მაგრამ ნახეთ, ქვეყანაში, სადაც დღესდღეობით ყველანაირი ძალებით ცდილობს ჩვენი ხელისუფლება, რომ შეინარჩუნოს სიმშვიდე და დიპლომატიური გზით გადაწყვიტოს საკითხები. ხელი არ უნდა შეუშალოთ. არავინ არაფერს არ ყიდის, არავინ არ ყიდის არაფერს, მეგობრებო. ყველაფერი, რაც ხდება დღეს, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ გქონდეს კეთილი მომავალი. მაგიტომ ხდება. ეჭვი არ მეპარება ჩემს სიტყვებში, არაფერი არ გაიყიდება, არაფერი არ გვემუქრება, ჩვენ საქართველოში არაფერი არ გვემუქრება. და გამოსვლები შეწყდეს. ქუჩის გამოსვლები შეწყდეს. დამნაშავეები დაისაჯონ, ვინც არ არის დამნაშავე, გააგრძელოს ცხოვრება.
და გააგრძელოს მუშაობა და მოღვაწეობა პროფესიონალური, ესე ფინანსური კი არა, პროფესიონალური და გამოსვლები შეწყდეს ქვეყანაში. ეხლა მაგის დრო არ არის. რა მიტინგები, რა გამოსვლები, რა ხდება ეს საერთოდ? რამდენი ხანი ამ აღვირახსნილობასაა გადგილი უკვე? შეწყდეს სასწრაფოდ მე მითქვია. თორემ მე გამოვალ მე რუსთაველზე დავშაქრავ, რუსთაველს ისეთებს ვიზავ, რუსთაველზე ბუზი ვერ გაიფრენს. არა მცალია ეხლა მე მაგისთვის რა და ძალიან გთხოვთ რომ თქვენ თვითონ თქვენ თავებში დაფიქრდეთ რა და მიხვდეთ რომ ამისი დრო არ არის ეხლა. ამის დრო არ არის, ეხლა არის ქვეყნის გადარჩენის დრო, მიტინგების დრო არ არის ეხლა. და ყველამ ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ. მე ჩემი საქმე უნდა ვაკეთო, აგერ ვზივარ, აი, ნახე. თქვენ ექიმა უნდა მოარჩინოს პაციენტი, მასწავლებელმა წინ და უკან კი არ უნდა ისე ირნოს. ბავშვებს უნდა მიხედოს წესიერად და ცოდნა მისცეს სკოლაში და ბაღში ბავშვებს. მშენებელმა წესიერად უნდა ააშენოსო, თავზე არ დაგვენგრეს და ასე შემდეგ. ყველამ თქვენი საქმე, მენაგვემ ნაგავი უნდა გადაყაროს. მინისტრმა უნდა იმინისტროს. ყველამ თქვენი საქმე გააკეთეთ. და ქუჩაში მიტინგების დრო არ არის. მე მითქვია, მე გამიფრთხილები ხართ. ხო იცით როგორი გაფრთხილება ვიცი. მტრისას მე თუ გავბრაზდი, ქვაზე არ დარჩება. ნუ გამაბრაზებთ რა, ანუ არ მიყვარს მე ჩემ გაბრაზებული ცირა საშინლად არ მიყვარს. გენაცვალეო. ისე რომ მეგობრებო, მე ახლა გეგმებს შევცვლი, დღეს მივდივარ, გამოლოცვები უნდა გავაკეთო, უნდა ბევრი ვილოცო ჩვენს ემიგრანტებზე, ესეა საჭირო, მირეკავენ ასობით ადამიანი, თხოვენ დახმარებას, მე ყველას ვერ გავესაუბრები, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ მე ჩავატარებ ლოცვებს. თუ სახელებს მომწერთ თქვენსას, ჩემთვის ეს უკეთესი იქნება, იცოდე და თქვენთვისაც, იმიტომ რომ მე ამ გამოლოცვებში სახელებსაც ვახსენებ. არ დამეზარება და შეგიძლიათ სახელები მომწეროთ თქვენი ვინც ახართ, აი ამით შემიძლია დაგეხმაროთ მეგობრებო და ამითი შემიძლია რომ დავეხმაროს სრულად ემიგრანტებს, რომელიც ეხლა იმყოფებიან, ზოგი მეუბნება ოთახში გამოკეტილები ვზივართ, ვიმალებით, 1000 რაღაცას მწერთ, ხო იცით, ხო, თქვენ თვითონ რასაც მწერთ და ნუ გეშინიათ. მეგობრებო, ნახე ახლა კი მწერთ, ქვეყანა აინტერესებთ, მაგაში იღებენო დაფინანსებასო. რაღაცით უნდა გაძლიერდეს ჩვენი ქვეყანა, მეგობრებო, მატერიალური კუთხით. ეს იმას არ ნიშნავს, რომ გავყიდით ჩვენ საქართველოს, დავყიდით საქართველოს, ხო? არ ნიშნავს ამას. მე ყველაფერს, მე ჩემ თავზე ვილაპარაკებ. მე ყველა ზომებს მივიღებ, რომ აი, ნახე, ეხლა ჩაერთებული ვარ, კაია, კარგი მას შეესწარით ეხლა. მე ყველა ზომებს მივიღებ, რომ მოძუძგონ აქედან ყველა შემოსულმა ტერორისტმა, ყველა შემოსულმა მუსულმანმა მოძუძგონ. კარგად მისმინეთ რა, რომ ვლაპარაკობ ხოლმე. მე ყველაფერს ვიზავ ამისათვის, რომ აქედან წავიდნენ. ჩადონ ინვესტიცია, გააძლიერონ საქართველო, ააყვავონ საქართველო, დაგვეხმარონ ამაში და შემდეგ უკვე წავიდნენ. აუცილებლად წავლენ. იმიტომ რომ აქ მიხვდებიან, რომ ვერ გაეჩერებათ მათ. გამორიცხულია, ვერ გაჩერდებიან აქ ეგენი. და ამის პირობას ნამდვილად ვიძლევი. მე არაერთი პირობა მომიცია და არაერთხელ მომხდარა სასწაული, ხო? ისე რომ ეგენი წავლენ აქედან, მეგობრებო, ძალიან დიდად არ ინერვიულოთ მაგაზე, თავარი იცით რა არის? თავარი ეგ კი არ არის. თავარი არის შენ ქვეყანაში შენიანი რას აკეთებს. რა მაგალითს ვაძლევთ ჩვენ სხვას და რას ვაკეთებთ. ერთმანეთს ქუჩაში ჯერ მიტინგებზე როგორი უზრდელი ადამიანები გამოდიან, რა უზრდელობასაა გადგილი.
რა აღვირახსნილობას აქვს ადგილი ეს რა ხდება ყველაზე არ ვამბობ ახლა რა თქმა უნდა მაგრამ ძირითადად საშინელება ხდება მე ძალიან არ მომწონს ეს აღვირახსნილობა ეს ქუჩის მიტინგები რა დროს ეს არის ერთმანეთს უნდა ვეფერებოდეთ ერთმანეთს ვეხუტებოდეთ და ერთმანეთს სიყვარულს უგზავნიდეთ და სითბოს გადავრჩეთ და ბოლოს მინდა გითხრათ რომ გაითვალისწინეთ ხოლმე მოკეთ ჩემი რჩევები მეგობრებო გადააზიარეთ აი 100 გადაზიარება არ ვაკხოვე როგორ მიკვირს იცი ჩემ ლაივს განა 100-მა კაცმა უნდა გადააზიაროს ჩემი ლაივი ასე ფიქრობთ მეტმა არ უნდა ნახოს რო გაითვალისწინოს თუნდაც ეს წინასწარმეტყველება რა ხდება ხო უნდა ნახოს მეტმა მეგობრებო მე ამითი ხო არაფერი მემატება ეხლა რა მემატება აბა არაფერი თქვენ გემატებათ ის რომ ხართ დაცულები შიდა მტრები ზუსტადაც რომ შიდა მტრები გვამარცხებენ ზუსტად გარე მტერი ვერაფერს გვიზავს ჩვენ შიგნით არის ბევრი რაღაცა ჩვენივე მოსაწესრიგებელი აი იმ დღეს ახლა ელემენტარულ მაგალითს გეტყვით რაღაცა ბანკის სისტემაში რაღაცა მოხდა გაურკვევლობა ჩემთან ჩემს მობაილზე ტელეფონში მობაილზე დედა იმ წუთში ნებისმიერი ადამიანი ეხა ატეხავდა ამბავს დედა ეს რა ქვეყანაში ვარ ეს რა მთავრობა მყავს არა მეგობრებო გავარკვიე დავრეკე გავარკვიე მე თვითონ გავარკვიე ყველაფერი შემეცადე რომ რა მოხდა გამერკვია და მოგვარდა გაურკვევლობა ამიტომ ყოველთვის ჩვენ თავთან გქონდეს საქმე პირველ რიგში როცა რაღაცა ხდება ჩვენ თავს დავაბრალოთ ის გამოსვლებიც ჩვენ თავს დავაბრალოთ რა ქნას ამ ხელისუფლებამ სულ ყველას ხო არ დაიჭერს ვინც იქ ადგას ყველას ხო ვერ დაიჭერს არ შეიძლება ხო ჰუმანურია ეს მთავრობა მეგობრებო ჰუმანურია და 1-2 კაცი თუ ჩასვეს ციხეში სამწუხაროდ საბედნიეროდ არა სამწუხაროდ ხო ეგ იმას არ ნიშნავსო ტერორისტები არიან რაღაცით ხო უნდა გააჩერონ ეს ხალხი ხო რაღაცით ხო უნდა შეაკაონ ეს მდგომარეობა საზღვარგარეთ ხოცავენ გამოსულებს მომიტინგეებს პოლიცია ხოცავს კარგით რა ეხა ვითომ არ იცით ეხა და მე ვლაპარაკო პირველად რა შიდა იმდენი მტერი ყავს ბევრი არა მე მტერსაც ვერ დავარქვე მეგობრებო უფრო სულელები არიან ჩემი აზრით მტრები კი არ არიან სულელები არიან აი სულელი კაცი ხო გაგიგიათ სიტყვა აი სულელიაო აი უფრო სულელები არიან რა ეხლა თავიდან ლაივს ნუ გამაკეთებინებთ მეგობრებო ისედაც გუშინ ბევრი ვილაპარაკე მე ხა სათითაოდ ქვეყნებს ნუ ჩამომითვლით იმიტომ რომ გუშინ მე ვისაუბრე და თუ შეგიძლიათ შედით ჩემს Facebook გვერდზე ჩემს ოფიციალურ გვერდზე და ნახეთ ჩემი გუშინდელი ლაივი მინდა დაგლოცოთ ყველა ემიგრანტი მინდა დავლოცოთ სრულიად სამყარო იმიტომ რომ მინდა რომ იყოთ ბედნიერები მეგობრებო ყველა ადამიანი მიყვარს ყველა ადამიანი მინდა იყოს ბედნიერი ის სულელებიც მიყვარს რა ვქნა და გაითვალისწინეთ ხოლმე ჩემი წინასწარმეტყველება კიდევ ერთხელ გიმეორებთ ისრაელი მოხდა და ჯერ სადახართ ისეთები მოხდება ეხლა კიდე წინ ტრისას მიწაზე გაასწორებენ ისრაელსაც და ირანსაც ორივეს და მეორე ამერიკა ისრაელი ამერიკა ამ ორ ქვეყანაში გუშინდელი ლაივიდან დავიწყე პირველი იყო ისრაელი შემდეგ ვთქვი ამერიკა ამ ორ ქვეყანაში კარგი არაფერი მოხდება სასწრაფოდ ვისაც შეგიძლიათ დატოვეთ ისრაელი ამერიკა თუმცა საჰაერო გზები ჩაიკეტება და ასეც მოხდა ფაქტია ხო ამიტომ შვიდობას გისურვებთ და დღევანდელ ლოცვებში სახელები მომწერეთ სულ ყველა სახელს წავიკითხავ აბსოლუტურად ყველა მოწერილ სახელს მე წავიკითხავ
და ლოცვებში გაგაძლიერებთ, მეგობრებო. დაგლოცავთ, მშვიდობიან დღეს გისურვებთ, გავუფრთხილდეთ რაც გვაქვს, გავუფრთხილდეთ რა მდგომარეობაც გვაქვს საქართველოში და ცოტა კეთილგონიერება გამოვიჩინოთ. და ნუ დავაქცევთ ჩვენ ქვეყანას ჩვენვე. ძალიან გთხოვთ რა. კი, 24 საათიანი ლაივები უნდა გადიოდეს. სხვათა შორის კარგია ეს, კარგი ის იმას ქენით უცებ, კარგი წინადადება. სხვათა შორის ცუდი არ იქნებოდა, რომ ჩემი ლაივ საათი მქონდეს ტელევიზიაში. თუმცა მე პირადად არაფერს არ მაძლევს ეგ გარდა დაღლისა. მაგრამ ცუდი არ იქნებოდა, კარგი იქნებოდა, რომ ჩემი საათი მქონდეს ტელევიზიაში, თუ გაითვალისწინებენ, რა ვიცი. ვისთვისაც საჭიროა, იმიტომ რომ პირადად მე ესე ნამდვილად ვერ მას ვიზავ. ვერ გავაკეთებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ამას ჭირდება ზურგი, ამას ჭირდება ხალხის შეწუხება, ამას ჭირდება ვიღაცეების შევიწროება და ეგენი მე არ შემიძლია რა. თუ ჩათვლიან საჭიროთ, რომ მე მქონდეს ტელესივრცეში ჩემი საათი, კი ბატონო, აქავარ, კი დავიღლები ძალიან, მაგრამ არ დაგზარდებით. ეხლა კი დროებით, გემშვიდობებით, ჩემო საყვარლებო, ძალიან მიყვარხართ. მზია პატარკაციშვილი, როგორ მიყვარხარ, მომენატრე ძალიან. ყველანი მიყვარხართ ძალიან, ძალიან დიდ პატივს ვცემ ებრაელებს, იმიტომ რომ ჩემ ოჯახში ჩემი შვილები პირადად არიან ებრაელები, მეგობრებო, და ყველანი სესილია მყავს კიდე ბაბუნაშვილი უკარგესი ქალბატონი, ძალიან ბევრი ებრაელი მეგობრები მყავს მე, ძალიან ბევრი. და ძალიან მიყვარხართ ყველა ერთმანეთზე უკეთესები ხართ, მეგობრებო და ჩემო სმენელებო და ჩემო მაყურებლებო. გლოცავთ ყველას, სრულიად ისრაელს და სრულიად სამყაროს ვუსურვებ მშვიდობას და დამილოცნი ხართ. დროებით მოროშკინა გვინდა, აუცილებლად გვინდა, მოროშკინა უნდა დაინიშნოს თანამდებობაზე. ეს აუცილებელი, ეს გარდაუვალია, ეს წარმოუდგენელია. მოროშკინა დაინიშნება თანამდებობაზე. საჭიროა საქართველოსთვის ძალიან. დიდი ხანია უკვე საჭიროა, მაგრამ მოვიდა დრო. და დროებით, მეგობრებო, ოთხშაბათს აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.